მეგობრებო, ახლა ვარსკვლავები რას გვეუბნებიან? ამის გაგების დრო დადგა, მიხეილ ცაგარელი შემოგვიერთდება ახლა, ჩვენ გვიერთდება ასევე რადიო იმედი და მისი მსმენელი. მე მინდა მიულოცო ჩვენს მეგობრებს, გუშინ რადიოს დღე იყო და რადიო იმედის და ყველა რადიოს მუშაკს გუშინდელი პროფესიული დღესასწაული. ბატონო მიხეილ, მოგესალმები დილა მშვიდობისა. რადიოს მუშაკებს ყველას მინდა მივესალმო, მთლიანად საქართველოს მინდა მივესალმო, ყოველივე კარგი უსურვო, ბედნიერი დღე და ბედნიერი კვირა. უპირველეს ყოვლისა დადებითი განწყობა, რაც მთავარია. ოთარს რო უყურებს, უდადებითი განწყობა მაქვს, იმიტომ რომ მშვილდოსანია და მშვილდოსანი არის ოპტიმიზმის მთავარი ფაქტორი თორმე ზოდიაქოსში. აბარა, ეს ვაპირებ კიდე ერთი 50 წელი. ხო, მთლიანად საქართველოს უნდა შეუძახოთ, რომ იყოს აი ეს მომენტი და ძალიან მომწონს თქვენი ეს იუმორისტული დამოკიდებულება დილიდან, იგივე სიცილი იუმორი ეს არის, ეს ხალისი რომ ეწაუწება ყველას როგორც განეწყობი, ისე წავალ სერიოზული დუეტი ჩამოვაყალიბე და აბა მიზდავტოვებენ დედამიწა ზევით და სანამ ვარ ყველა მანტია აუცილებლად. ეხლა ჩემო კარგებო, პირველ რიგში ესე აი გარი კარგი, აი ეს არის დილი და კარგი, შენს კარგაცნობაზე დგები და თვითონაც კარგად ხალისობენ. ეხლა ჩვენს მიხალისო, ჩემო კარგებო, მოდი მაინც ცოტა სერიოზული ეფექტი უნდა მივცეთ ამ კვირას და რატო. ეხლა ჩვენ გვაქვს პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ეს არის 26 რიცხვი 4 შაბათი. აქ არის თვარის დაბნელება და სავსე მთვარეობა ერთდროულად. მოდით მივაქციოთ მას ყურადღება, იმიტომ რომ დაბნელების დერეფანი გვაქვს. შარშან კონდა უამრავი 6 მზის და თვარის დაბნელება ყველა იყო შეწუხებული. თან კორონა დაემატა ამას და შეგო. წელს ნაკლები გვაქვს 4 გვაქვს სულ, მაგრამ 2 გვექნება ეხლა 26-ში თვარის დაბნელება და მზის დაბნელება 10-ში. ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული დერეფნის პერიოდი. დერეფანი რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ კოსმოსურ გამოცდას გვიწყობს სამყარო. შიმშიმშვიდე, თავდაჭერა, მოთმინება, წინდახედულობა, უნარი ფრთხილად მოქმედებისა. აი ეს ყველაფერი განსაკუთრებით მოეთხოვება ყველა ადამიანს ამ პერიოდში და სწორედ ცდუნებების ალბათობა მატულობს. ყველას უნდა აქ რაღაც სარისკო მოქმედებებზე გადასვლა, ყველას უნდა ჯირითი, ყველას უნდა პირველობა, ყველას უნდა ეგოს გადაღმაყოფილება და შენგო. აი ეს არ ვქნათ ფრთხილად წინდახედულად, სწორედ შენ გცდიან ამ დღეებში, რომ რამდენად სწორად გავლი და არ აღყვები სხვადასხვა სახის ცდუნა. შეიძლება იყოს ცდუნება დიდ ფულთან, ცდუნება შეიძლება იყოს პირადურ თეატრებთან და 1000 სხვა ვარიანტთან და ვიღოთ ყურადღებით. ესე იგი, 4 შაბათი ითხოვს ყურადღებას, არაფერი ახალ მნიშვნელოვანი სარისკო აქ არ გავაკეთოთ. მით უმეტეს თან სავსე მთვარეობა, ესე იგი დიდი ენერგია მოდის. ენერგია გადავანაწილოთ სიყვარულზე, გადავანაწილოთ შემოქმედაზე, გადავანაწილოთ ჰიუმორზე და არა აგრესიულ გამოვლინებებზე, არა საკუთარ ეგოს დაკმაყოფილებაზე, არა სულსტრაფობაზე. დაუნიშნოთ რომ ამ პერიოდში ტრამბულობის, ავარიულობის, სხვა უსიამოვნებების, კონფლიქტების ტენდენცია მატულობს დაპირისპირებების ადამიანებს შორის. ამიტომ მაქსიმალურად შევიკავოთ თავი. ყოველგვარი ახალი საქმის დაწყებისგან, ურთიერთობის გარჩევისგან და ასე შემდგომ. შვიდად უნდა გავიაროთ და კოსმოსში ჩავაბაროთ ეს პერიოდი შვიდად. თან ჯანმრთელობას გავფრთხილდეთ. ეხლა სხვა მშვენივარი მოვლენები 25, 26, 27 და 30 რიცხვები, ეს არის გეომაგნიტური დღეები. გეომაგნიტური ნიშნავს კიდევ ევროპის დღეები, როდესაც რადიკალურად იცვლება გულ-სიზარღვოვანი სისტემის მდგომარეობა მთვარის ენერგიის ზეგავლენის შედეგად, რამაც შეიძლება გამოიწვიოს წნევის ცვალებადობა. ამიტომ აუცილებელია ამ დღეებში წნევის გაზომვა და შესაბამისი პროფილაქტიკის მიღება, მეტად დასვენება და ასე შემდგომ. ეხლა შეგვა 25 რიცხვს თუ თქვენ საბმე მიემგზავრებით, მეთვით ეს თვითფრენავი დავშოთ მატარებელი და ასე შემდგომ, განრეგი გადაამოწმეთ. შეიძლება შეესტუმა დაგემართო და არ დაჩეთ გარეთ. ამას მეაქცეთ ყურადღება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი: შაბათს და კვირას შეიძლება შეფერხებებმა იჩინონ თავი სატრანსპორტო. მიზეზი ამისი არის რა? კომუნიკაციის, მოგზაურობის, ინტელექტის მართველი პლანეტა მერკურის რეტროგრადულობის დაწყება. ანუ უკუმავალი ხდება ეს პლანეტა 23 ივნისამდე. საკმაოდ დიდი ხანი, 3 კვირით. ესე იგი, ეს ნიშნავს რას? ნიშნავს იმას, რომ მერკურის უკამოძრაობა გაართულებს ყველა სახის კომუნიკაციას, მოლაპარაკებებს, საწობები მოემოტებს ქალაქში, მანქანებთან დაკავშირებით, სატრანსპორტო პრობლემებმა, კომპიუტერულმა პრობლემებმა შეიძლება მოემატონ ასევე ამ პერიოდში და რას ითხოვს ამ დროს კოსმოსი ჩვენგან? რატო ეს რეტროგრადულობა? მიზეზი რა არის ამის? დაბრუნება სტარსულში. ანუ ძველი თქვენი იდეები, ძველი ურთიერთობები, რომელიც არ განხორციელდა, ვერ განხორციელდა, ან არასწორად წარიმართა, აი კოსმოსი გვაბრუნებს იმართან და გეუბნებათ, გაანალიზეთ, რატო არ წავიდა ესე როგორც საჭირო იყო, რა არ გააკეთეთ ისე როგორც საჭირო იყო და შეცვალეთ, გამოასწორეთ, ან ახლებურად წარმართეთ და ამიტომ
ვიგძალავს ამ პერიოდში ახალი საქმის დაწყებას, რომელსაც სირთულეები მოყვება გაცილებით მეტი, იმიტომ რომ უნდა დაუბრუნდე ძველს, ჯერ ის გამოასწორო და მე 23 ივნისიდან მოგცემ სახლის გაკეთების შესაძლებლობას. ეს ძირითადი ტენდენციებია. ამ კვირისა და გავითვალისწინოთ ისიც, რომ ესე იგი 26 რიცხვი ყველაზე რთულია. 26 ყველა ნიშნავს თხოვ, რომ თხილა წინ დახედულად გამლოთ. დანარჩენი მთლიანობაში კვირა კარგია. დაიწყოთ ვერძით. აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, ახლა ენერგია ემატება ვერ, შარმი ემატება, კონტაქტურია, კომუნიკაბილურია, მაგრამ რადგან ჩვენ მაინც ლავა ისლანდიური, რადგან ჩვენ მაინც მაგრამ გვაქვს და მაგრამ დაკავშირებული ეს სიტყვა სწორედ წყალქვეშა დინებებთან, რომელსაც წარმოქმნის მთვარის დაბნელება ამ კვირაში, აუცილებლა წარმოქმნის არა მარტო 26-ში, მაგრამ რა გვაქვს ვერძისთვის? სულ სტრაფობა და ნუ გადააფასებ თქვენ შესაძლებლობებს. ეს იქნება თქვენი შეცდომა. სხვა მხრივ პერიოდი კარგია, ენერგოტონუსი მაღალია. კურათამრავლისობისათვის იგივე თხოვნა აქვს, ესე იგი ზონდა ყურადღები და ფრთხილად იყოს საკუთარი სიჯუტის მიმართ. სიზარმაცის მიმართ, რომელიც იქნება როგორც მაცდუნებელი წინა პლანზე წამოწეული ამ პერიოდში და ამას მიაქციოთ ყურადღება, მაგრამ სხვა მხრივ, მოიტანეთ ასე ვთქვათ, ყიდვა გაყიდვისათვის, უძრავი ქონების შეძენისათვის, ფინანსებთან, ბანკებთან ურთიერთობისათვის, მატერიალური გამარჯვების გასაუმჯობესებლად ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ერგოტონსი ჯერ კიდევ ინარჩუნებს სტაბილურობას, ამიტომ შანსები პოზიტიური ამ ნიშანს უდაოდ აქვს. ტყუპებისთვის იწყება ვარსკვლავური დრო. ჩემო კარგებო, მზე გადავიდა ტყუპების ზოდიაქოში ერთი თვე მათხელში ვართ. ამიტომ ტყუპები ძალიან აქტიურები, ენერგიულები, ინიციატივიანი, ძალიან შარმიანები არიან, გინდათ პირადი ურთიერთობების კუთხით, გინდათ პროფესიონალური კუთხით, თვითგამოვლენის, ლიდერული თვისებების, ორგანიზატორული მონაცემების კუთხით, იდეების რეალიზაციის კუთხით, ყველაფერი გამოსდის ამ ნიშანს და თან ძალიან აქტიური ხდება. დაუღალავი ნიშანია პარტნიორული ურთიერთობებისათვის, ახალი კონტაქტებისათვის, ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, სხვა შეს გენერირება ახლა იქნება საოცარი მათი იდეებისა. და ეს იდეები იმდენად საინტერესო რასო იქნება, რომ მათი რეალიზაციის ტენდენცია საკმაოდ კარგ მატერიალურ დივიდენდებს მოუტანს მათ. აი კერჩხებებს პირიქით ეწყებათ ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი წლის განმავლობაში. ამიტომ მე მათ ხო ცოტა მეტი სიფრთხილე. შეიძლება კანონთან გარკვეულმა დაძაბულობა მიჩინოს თავი მათი მოქმედების შედეგად. ან იყოს სულ სტრაფი მოქმედება, კარგად მოუფიქრებელი, რის გამო შეიძლება შეცდომები დაუშვან. ეს წყალქვეშა დინებებია, მაგრამ დადებითიც არის, რაც უკვე ამ პერიოდში რა, მაგალითად შეიძლება ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობების შემოყალიბდეს. ან ძველი ურთიერთობები რომ ახალ დონეზე აიყვანონ, ანუ გარკვეული შესაძლებლობები ძველი საქმეების დასრულებისას სწორად წარმართვისა კი მათ ეკნებათ, მაგრამ გაითვალისწინოთ, ერგოტონუსი თანდათან მცირდება და ამასთან ფარული მტრები, ჯორები, ინტრიგები მათ საწინააღმდეგოდ ნელ-ნელა ეს ყველაფერი განვითარება. მითუმეტეს ახლა არის დაბნელებების დერეფანი, რომელიც ეყრდნობა იმ პერიოდს, როდესაც კირჩხიბის ენერგოტონუსი კლებულობს, ამიტომ თხილად იყოს მაქსიმალურად გაასაიდუმლოს თავისი საქმეები. არ გათქვათ კირჩხიბებო, რას აპირებთ, რა გეკმები გაქვთ და შემდგომ ყველაფერი უკმო შეტრელდება. ამას მიაქციოთ ყურადღება. ლომები ძალიან აქტიურები, ენერგიულები, ინიციატივიანი, შარმიანები არიან, ამ პერიოდში საუკეთესო პერიოდია მათთვის, რომ შეუბისას მათ შეუძლია ძალიან საინტერესო ინფორმაცია მიიღონ, დაამყარონ ახალი კონტაქტები, შეხვედრები, მოლაპარაკებები, მეგობრული მათ შორის კონტაქტები, ლომს ყველაფერი გამოდის. და არა მარტო ის, რომ ენერგიულია და ძალიან მიმზიდველია, არამედ ხელმძღვანელებთან ურთიერთობა ძალიან კარგად, კოლეგებთან ძალიან კარგად, ერთადერთი ახლა წყალქვეშა დინებებს მიაქციოთ ყურადღება. რა არის ლომის? ცოტა გაზრდილ ეგოიზმით, რომ ყველაფერი კარგად გამოსდის. ამის შედეგად საკუთარ თავზე წარმოდგენა ეზდება, ეგო მატულობს, აქედან გამომდინარე სულ სტრაფოვის მატულობს და მისი საყვარელი ფრაზა მე ყოველთვის მართალი ვარ. აი აქ შეიძლება გახდეს წინააღმდეგობების ფაქტორი, როგორც სახლში, ასევე სამსახურში. ამ ნეგატიურ ტენდენციებს მიაქციოთ ყურადღება, სხვა მხრივ წარმატების ფაქტორი ძალიან მაღალია კამნიშანს. ქალწულებს რაც შეეხება, ქალწულებს აქვთ პატარა პრობლემები რა სახის. შეიძლება მათი გეგმები, იდეები, რომელიც იყო დასახული და ზედმიწევნით მოფიქრებული, შეიცვალოს. თორსორც სასამთო არეობან და ბზის დაბნელებამ იცის რადიკალური შეცვლა. რაკაც სინჯავს აბა ადამიანის ტვინის გონებას, მის ფსიქიკას, რას იძავს? ნერვები მოიშლება, თავის თავსაც გააგიჟებს და სხვებსაც და კონფლიქტში შევა თუ შვიდა წკნარად ამას ყველაფერს გვერდსაული. აი სწორედ ეს მოეთხოვება ამ შემთხვევაში ქალწულებს, რომ ძალიან შვიდა შრომით, ნებისკოფით, მოთმინებით გვერდიო, რომ იმ პრობლემებს თუ რაღაც ცვლილებები მოხდა მათ გეგმებში და გააგრძელონ ურთიერთობა. მაგრამ კარიერული გამვითარების კუთხით ძალიან კარგი პერიოდია. ეს ხელს უწყობს სხვა შორის პროფესიონალურ გამვითარებას, შეიძლება ხელმძღვანელებთან, სპონსორებთან ურთიერთობის დამყარება, უბრალოდ მიმართვა მადამი ასე თქვენი საინტერესო იდეები და უბრალოდ შემთხვევაში მიიღებს კიდეც დადებით პასუხს, განსაკუთრებით უკვე სასამართლო არეობის შემდგომ. ამიტომ მთლიანობაში კვირა არის ცუდი, ერგოტონუსი მაღალია, შესაძლებლობები
დინებები ამნიშნავს კარგია. უბრალოდ ამ წყალქვეშა დინებებს მე ცოტა ყურადღება. ეს დინებები აქვს ასევე სასტორს. სასტორის წყალქვეშა დინება უკავშირდება ძველ შეცდომებს. აი რომ ეს ახლა შეიძლება ამოუტივტივეს, ან რაღაცა ძველ ვალებს და ვალდებულებებს, რომელიც მან თავის დროზე არ გაისტუმრა, აი ახლა შეახსენებენ. აი მან შეიძლება შეუქმნას ცოტა დისკომფორტი პრობლემები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რადგან დაბდელებების დრო გვაქვს. სასტორებს მოეთხოვებათ რა სიმშვიდე, სტაბილურობა, დიპლომატიურად გადაწყვეტა ყველა სახლის პრობლემისა, იმიტომ რომ ფლეანობა შენ როგორ ტონუსი მაღალია. იღბლიანობა მატულობს, შესაძლებლობები პოზიტიური მაინც ეკნება ამ ნიშას, მათ შორის უცხოეთთან აქტიური კონტაქტების კუთხით, უცხოენების ათვისების კუთხით, იურისპრუდენციაში კარგად საკუთარი თავის წარმოჩენის კუთხით. აი ეს ყველაფერი აძლევს საშუალებას უიყოს მაინც წარმატებული და იღბლიანი, უბრალოდ აი ნეგატიურ ტენდენციებს მაინც ცოტა მივაქციოთ მეტად ყურადღება. ვერ ვიტყვი რომ კარგი პერიოდია მორიელისთვის, რატო? იმიტომ რომ ჯერ თენ როგორ ტონუსი ეცემა. ეს ერთი. მეორე საუნშოტესიც რომ აქ შეიძლება გარკვეულმა სირთულებმა შეუქმნა და ნუ ექნება იმედი პარტნიორის ფულისა. აი აქ არა, აქ უკვე პარტნიორის ფინანსებს არ უნდა დაეხმოს ამ შემთხვევაში, ხო? ეს გაითვალისწინოს, იმიტომ რომ შეიძლება ეს მომენტი გახდეს გარკვეული დაპირისპირების ან პრობლემის ფაქტორი. არ უსმენს აქ არავის, ხდება ზედმეტად ჯუტი, იგნორირება სახნა სხვათა, მათ შორის გამოცდილ ადამიანთა აზრებს და რჩევებს, რომ შედეგად შეცდომას უშვებს. ეს თავარი წყალქვეშა დინებები ამ პერიოდში, ამიტომ შემოკარგებო სხვა კუთხე თუ აღნიშნავთ, რომ ეს ნიშანი გარკვეულ წარმატებებს მიაღწევს და მათ შორის პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, გაგების კუთხით, ცუდი არ არის ეს პერიოდი, მაგრამ ამ ნეგატიურ ტენდენციებს მიაღწევთ ყურადღება. ახლა რაც შეეხება შვილდოსანს. ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი ეწყება შვილდოსანს, იმიტომ რომ ხდება უფრო აქტიური, აი ხო იძახდი შენ წინაგადაცვლა, რაღაცა ოთარი, რაღაცა ვერ არის. აი ხო ნახე, მეუნელა როგორ გამოცოს ხდება, ენერგია მოემატება, კონტაქტურობა, კომუნიკება მახოცინა პლანზე მოე დაუღლელი ხდება. ერთი სიტყვით, მაგრამ აქ ახლა პრობლემაა, რა პრობლემა? პრობლემა არის ის, რომ ზედმეტად მოთხოვნადი ხდება სხვათა მიმართ. ეს მე და ამასთან ერთად სულ სტრაფობა მატულობს, უნდა უცებ. რახან ენერგია ემატება, უნდა რომ ახლა ყველამდე ვერ ითმეს, რის შედეგად შეცდომებს უშვებს. აი ეს არის მისი მთავარი ცნება ამ პერიოდში. ამიტომ ნუიჩკარო შემოგარგებო, შვილდოსნებო, სამაგიეროდ, გინდათ პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, გინდათ იდეების რეალიზაციის კუთხით, ძალიან კარგი პერიოდი იწყება და მთელი თვე გაგწინ. ამიტომ მოემზადეთ ძალიან კარგი ცვლილებებისთვის თქვენს ცხოვრებაში. რაც ეხება თხისკას. თხისკას მთავარი პრობლემა ამ პერიოდში არის გაზრდილი ამბიცია, რამაც შეიძლება დააპირისპიროს ოჯახის წევრებთან. ამიტომ ამას მივაქციოთ ყურადღება. სხვა მხრივ, შრომის უნარიანობა, ნებისყოფა, მოთმინება, შეუპოვრობა მისცემს საშუალებას, რომ მეტნაკლებად სტატუს კვო შეინარჩუნოს ამ კვირის განმავლობაში და არ არის ცუდი კვირა, მათ შორის ძალიან კარგი იგი იმ კუთხით, რომ შეუძლია აქ მაგალითად საინტერესო ინფორმაცია მიიღოს, კონტაქტებზე გავიდეს, მოლაპარაკება აწარმოოს, მაგრამ ვიმეორებ, თავარი არის აკონტროლოთ საკუთარი ამბიცია და ნუ იქნება ზერბეთა ჯიუტი, როგორც ხელის შემშველი ფაქტორი ამ კვერისა. მერწყულებს ერთ-ერთ საუკეთესო კვირაკთ. ოჰო. ორიგინალური იდეები, შეხვედრები, მოლაპარაკებები, ყველაფერი გამოგდით, პოპულარობის დაბების ტენდენცია, ავტორიტეტის დისტანდენცია საზოგადოებაში, კონტაქტურობა, საოცარი გონება, მახვილობა, ყველაფრის შანსი ახლა გაქვთ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის თქვენთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი 26-ის გამოკლებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 26-ში ნუ დავნიშნავ. ნუ რაფერს სხვა მხრივ თქვენგანში დამოუკიდებლობის ისტორია ხვევით ისე. აი ძალიან კარგი, თქვენ გაქვთ შანსი ამ კვირაში მოიპოვოთ ძალიან კარგი ფინანსური მდგომარეობა, უფრო მეტი შეიძლება საბირჟო საქმეებშიც კი მიიღოთ მონაცემობა, ფინანსური მდგომარეობა საქედანაც გამოიჯობესო, თუ დაუშვათ არის. დაუშვათ უძრავი ქონების შესაძენად, სხვა სახის საყიდლებისათვის და კარგი ასე ვთქვათ ღონისძიებებისათვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ამიტომ ეაქტიურეთ, თან ენერგოტონუსი მაღალი გაქვთ, უფრო ასე ვთქვათ აქტიური ხდება ეს ნიშანი და თევზები გასათხოვარი მყავს. თევზები გასათხოვარია, თევზებს უგზელდებათ ეს გასათხოვარი პერიოდი კარგი საქმეა. რატო ველოდებოდით 21-ში, 21 მაისო რაღაცა? რო, არა, ისინი ელოდებიან აფხაზეთის დაბრუნებას, მე როგორც გავიგე და მე რე გათხოვებას, მაგრამ მე ცოტა სხვანაირად უყურებ ამ საკითხს. თქვენ გითხარით რეალურად როგორ არის? მოდით ესე ვთქვათ, ეს კვირა ძალიან კარგია. რომანტიკული კავშირებისათვის ნიშანი ისო მიმზიდველია, ძალიან შარმიანია, ძალიან ინტუიციურია, ძალიან ოპტიმისტია და თორე ყველა სახის კონტაქტები, ყველაფერი გამოძდით თევზებს. იდეების რეალიზაცია, ახლა თუ გინდათ ბიზნეს საქმიანობაში ჩაერთვით, თუ გინდათ შემოქმედებით სფეროში ჩაერთვით, ყველაფერი გავთევზებო ეს კვირა შემდეგ კვირისგან განსხვავებით, შემდეგ უკვე მთლად ესეთი არ იქნება, რა ეს კვირა გამოიყენეთ. გინდათ პირადი ურთიერთობების, გინდათ საქმიანობის კუთხით, გინდათ შემოქმედებითი კუთხით, ყველაფერი გამოგდით და წარმატების შანსი გაქვთ არნახულად მაგალი. მე გისურვებთ, რომ წარმატება იყოს თქვენ მხარეზე, ვინც გაფრთხილებულია, შეიძლება შეზუდა 9 საათი უყურებთ ქრონიკას.